Kide ertel gilosat, tuta shemobzanebuls. Shoba akhartsers. Amde joli takhartsers. Totpochi mogilosat, tveni ergatsdeba da batona patam da pikobro misagebia. Uak mhumvariuba esatulo, vitme sastumrebi ar mogivan. Shevikrimot. Kide ertel moetrte da uakhvet uko ertvanits. Davitsqeb isave intkhobet, khtob telefonebi, ginda gamotot, ginda khorejmze da daviqonot. Tu la mea uci liberizare, ești mai șegiliat, ca uciliat, dar tot, dar văzut de echi la fara. Șegiliat, dar așa am zis tuga. Mă duc la mea trocheteva, se digați hate la casa către veri, nu vreau să cari. Mă luți oameni, vii, hate, muzme, că când am dat. Așa, mă duc la mea uci Teatrul municipalității Modravi Konebis s-a privatizat și obiectivul Nuschis Damkice. Oh, Modravi, da, uzura. Teatrul municipalității municipalității s-a potrivit și Arșevul Konebis, Sargevului Sublevit, Vigiaris Pomit, Gadacem este la Ovest, Tahovis Mitsema, Mehut, Teatrul municipalității Damkice, municipalității Mir Dabuznevul, Șepes, Teatrul Francis, Sates Debo, Capitaș, Fluevi, Șetan este la Ovest, Tahovis Mitsema. Mereu se tia turism municipal de zgâmbie obișnuit, să cartulos și naga să cunoaște să amenis. Așa rost să martulos și urdiuri peristuit, să cânte cu situații de smart și să agete obișnuit municipal de să cunoaște trebuie să arse nuli udrăvi conebis. Ușa slot gădat se. Mereu se tia turism municipal de zgâmbie obișnuit, să cartulos și naga să cunoaște să amenis. Așa rost să martulos și urdiuri peristuit, să cânte cu situații de smart și să agete obișnuit municipal de să cunoaște trebuie să arse nuli udrăvi conebis. Ușa slot gădat se. Mereu se scoade scoa. Tu ar mi se Sarmul de nesacă pe sesiu, tot ce nesacă pe sesiu, a văzut. Vă adopt. Dau pute pe urmă sarmul. Și a turism municipal de sacrevul, tot ce nesacă pe sesiu, tot ce nesacă pe sesiu. Pirul de parte, samul și au gătmi, zam pe sesiu. Vă să vă văd, și tot ce nesacă pe sesiu. Tot ce nesacă pe sesiu. Tot Biuros mi-a dat pizzeul de gegma visat cu toza, geba municipalitatea Sacrebul o zeltiani. Gegma biroli foarte tristă, mă va senet pe la Batrin Comisie și pe Dan Debit, pentru că Comisie este gegma, gantul lui Dan, mirebul lui Capita. Și s-a bamisat, am gegma visat cu toza, mereșeva tine, zeltiani gegma. Ես կախլավուս, ինվորմացի էպիս մոսմենը չվենց միեր դախուծնեպուլի Iurdi Ulibirevis, Kazeul Mușaubis, Șesahe. Comisia bis mie, Kazeul Mușaubis, Liuri Angari și Romelis, la Comisia Valdebulia, care s-a finanțat sub bugetul Comisiei Saromasața cu Valdebulia, pe acolo quartalul Angari și cea a Baros Sacrebulos, pe Danar ce mie, Comisia Valdebulia, Liuri Angari și mai în starnul Arginosta, ianuarie și ianuarie, Bolosului, Saltebel, Pista Sacre și Cen Alba, Tamangari și Epsmovis, pentru că Februarie განსაკუთრებით დაბუქული იქნება იმ თვალსაზრისით, რომ მისაღებია ქონების მართვისა და განკარგვის წესები, მუნიციპალიტეტის ქონების საპრივატიზებო საფასური და ფირის საწესი საფასური ადასადგენი. Ასევე ჩვენ ვალდებული ვართ დავადგინოთ არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნორმატიული ფასი. Ასევე ადგილობრივი გადასახადები ამისაღები და ეს გასასაზღვრია მისი განაკვეთები. Ასევე იხილება რეგიონებში განსახორციელებელი პროექტები 2015 წლის რაც იქნება, რაც უნდა დაფინანსდეს რეგიონებში განსახორციელებული პროექტების ფონდის მიერ.
სოფლის მხარდაჭერის პროგრამით 2015 წელს გათვალისწინებული სამუშაოების შესახებ ინფორმაცია. Როგორც სამეჯია თურის მუნიციპალიტეტის საკრებულოს წევრები რეგლამენტის მოთხოვნებს. Მარტში ჩვენ ვალდებული ვიქნები დავამტკიცოთ 2014 წლის ბიუჯეტის შესრულება და ბუნებრივია უნდა მოვისმინოთ ანგარიში. ასევე საბაბირო, ახალი საბაბირო გზის მშენებლობის შესახებ ინფორმაცია. ჭიათურის დასუფთავებისა და კეთილმოწყობის სერვის ცენტრის მიერ გაწეული მუშაობა. სასოფლო ამბულატორიების მიერ გაწეული მუშაობა, თეატრის მიერ გაწეული მუშაობის შესახებ ინფორმაცია და შემდეგ ბოლოს დამხმარდება მეორე პარტიის სამუშაოები. აი ეს არის ძირითადი მიმართულებები ჩვენი სამუშაოების. ამ გეგმას რომ ყველა კომისიას და ფრაქციას ჩვენ გადაუგზავნით აპარატული უნალყოფს რომ თქვენ ისწავლეთ ისარჩევნო მიშოდები ფაგერად და აპარატის თუ ხართ არაფერ ماشის სამუშაო გეგმა დავამტკიცოთ წარმოდგენილი სახით გთხოვთ ხელისაღებით დავადასტურო მადლობთ ისურვებთ წარმატებას მეორე საკითხი თეატრის მუნიციპალიტეტის უძრავი კონების საპრივატიზაციო ობიექტების ნუსხის დამტკიცება. ბატონო ხას ფაქტობრივად უკვე თქვენ გიწევთ ხელისუფლების საზოგადოება. როგორც ინდივიდუალს ეკონომიკის და კონების მარკის კომისიაში შემოვიდა ხანდაზმების პროექტი, რომელიც ეხება უძრავი და მოძრავი კონების საპრივატიზაციო ნუსხის დამტკიცებას. პირველი ჩვენი საკითხი არის შენობა ნაგებობა უძრავი ქონება, ჯამობითი ქონებას. ეს არის ყოფილი მოსავლე ახალგაზრდობის სასახლე, გაგაზრდობის ქუჩაზე, ოთელი ნომერი მეოცე პროფტექნიკური სასწავლებელი, ხასერისე გაგაზრდობის ქუჩაზე, ოთელი 119 სასწავლებელი, გაგაზრდობის ქუჩაზე, დამთავრებული შენობა ნაგებობა იაშურის ქუჩაზე, კარკასი ფაქტობრივად, სახელი შენობა სოფელი გოდიჩი და წისქვილი შენობა სოფელი გოდიჩი. აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით კომისია მიმიშელა საპრივატიზაციო ნუსხას დაუჭირა მხარი, ერთადერთი ეს განყოფილების შენობა ამოიღო თვითონ სამსახურმა გამგეობის სამსახურმა და ჩვენ საგანმიღებს დაარჩევაში. ხოლოს რო ამ საკითხს გეუბნები დამრეგული და მუსკიდან დანიშნეზე კომისია მიმიჭერდა, დადებითი გადაწყვეტილება მიიღო და გამოთქვეშენიშნა, რომ პრივატიზაციასთან დაკავშირებით, როცა იქნება განსაზღვრა ვთქვათ ამ შენობის რაბედიელის, იყოს აქტიურად კომისია ჩართული, იმიტომ რომ ეს პირველ რიგში გამოიწვია ყოფილი მოსავლე ახალგაზრდობის შენობასთან დაკავშირებით მიჭერდა. გამოიწვა სურვილები, რომ პრივატიზაციასთან დაკავშირებით იყოს პირობითი აუქციონები ამასთან დაკავშირებით. შენობა, რომელიც წარმოადგენს ქალაქის ისტორიას, უნდა დარჩეს ალბათ მოხდეს მისი აღდგენა და პირობებში ეს უნდა იყოს გათვალისწინებული. სხვა მხრივ კომისია მხარი დაუჭირა აღნიშნული ობიექტების სამინაკლავს და ახლობა მისცა განკარგულების პროექტს. დღეს ჩვენ გამოვაქვს ეს საკითხები, თუ მე თანხმობი თანხმ შეკითხები ამასთან დაკავშირებით. განგეობობების უბრალოდ ჩვენ ჭირხვით. ქალთ რამე კითხვები? ოთელი განიშნული ეს კომისია და კომისიის წევრი არ იყო შეიძლება არ ყოფილიყო შეიძლება და არ გვაქვს კარტა საკითხი ვახილი. კი ბატონო, დავაყროთ ეს საზომო. და ისევ ბაზა საბადის პლანი. ალბათ ამ საპრივატიზაციო ობიექტებიდან ესე იგი შემოსული თახა ჩვენ ვიცით რომ ბიუჯეტში შენიშნეს ჩვენ სწორნა და გამოთქმული ნული იყო საერთოდ წლის განმავლობაში დაგეგმილი შემოსავალი პრივატიზებიდან და უძრავი ქონების დაყიდვიდან იყო ნული და შესაბამისად ეს მთლიანად აისახება მათებაში ბიუჯეტის ესე იგი მთლიანად რაც კი დაიჭირება საპრივატიზაციო ობიექტებიდან ყველა იქნება ბიუჯეტის მატებას გადაწყვეტილი. სათავო არა, სათავო და ცვლილება შევა ბიუჯეტში და გაიზრდება ბიუჯეტი. სათავო და ჩვენი გადასაწყვეტია სადაც წავიდეთ. უბრალოდ აისახება მთლიანად აისახება მატებაში ეს თანხა, ამაში ასე რა.
Ce am făcut?
ფინანსური აღმოვარებით. მექანიზმებია, რომელიც ყოველთვისში ჩნდება ჩვენ. იოლი არ არის მაგის შეცდა, რომელიც ერთად გამართულა. არის ფული არ არის. ამიტომ ასე არ ფიქრობთ. კი ბატონო, ჩვენი დრაგონის პრივატიზაციაზე მიუხედავად იმისა, რომ ბიუჯეტში არ ყოთა თვალისწინების შემოსავლები და მაინც საშუალება იყო ხმარ გაგონ. ამ მიქონებაზე მეოთახვე ბატონილოს იმ ნაწილში არ არის დასაბუთება, რომ ეს ჩვენ აღარ გვარგია და აქ ითქვა კიდე, რომ ვაჭოში არის დანიანით და გუთნიანი ტრაქტორი. ამანაირი ტექნიკა ჩვენ რომ შევიძინოთ კიდეც, რომ შეძენის პროცენტ ფულიც როგორ. შეცეთის პროცედურა გაჭარბდება ისე, რომ როცა გჭირდება არ ხმისთვის არ გვექნება და არ გათოვით. ამიტომ მე მგონი არა ეს საკითხი გადავდოთ ყველას მოუწოდეთ. გაიქნეს, რომლის აგრე დაიდოთ ქალი. შეიძლება ეს ერთი თვით დაგვიანება არის პრივატიზაციად. ბიუჯეტსაც არ ჩააგდეთ, იმიტომ არ არის დაბა აუცილებლად გათვალისწინებული. გაიქნეს და რა ქვია, რა პრობლემაა რომელში, რომლის გამოსწორებაც არ შეიძლება. არის არა ეკონომიკა მოსკოვში შევიდა ძველი ამოვიდა ამიტომ მე გთხოვთ რომ ეს აქ გადა შეიძლება ერთ პროცესს არის ტრაქტორებთან დაკავშირებით ორი წელი კი კი დაავადებით ამული ვერცხა დაავადებით და ვიცი მოქმედი ტრაქტორი რომელიც არის მუშა ისინიც კი ვერიღება მონაცემოს ეს პროცესში იმიტომ რომ ახალ ტრაქტორი გასული და ძველ ტრაქტორებს სამჯერადი საწარმო ჭირდება და სამჯერადი ხარჯი 1 ჰექტარი მოიცავს საწარმო. არავინ კონსულტანტი. Ну, არავინ არ აბარა. პრაქტიკულად ამოარდილებია ხარები. ამის გამ მეორე თუ არ ვარდა ტრაქტორი და უკვე მოტა დარჩა და ეს დეტალები რა ხარჯი ტრაქტორები და ის პოტენციალ ჭირს. ამიტომ აცილებს ამარ მომენტორები. ნაწილები სხვა პრობლემა არის შოვნა და მოძველებულია ყველა დაი. აა, მაგრამ არა, მე ყველას ფელაგებით ასე საძრავებში ზარმი. ხალხს სასპენდირებული გზები არის, ის გასწორდაც და აგიდენ. შიდა საავტომობილო გზებზე შეიძლება ყოველდღე ყოველ გამოყენება. Ну, საკითხი უფრო დეტალურად შეესწავლა საჭირო. მოვა, ხონების არაბი მინიმუმ. სამსახურის ხელმძღვანელი მოვა, ეხლა და გავხსნით დეტალურად. საკითხი უფრო არის. დაレს ბატონო ლაგი. არა, რუსხას შეყვანა არ ნიშნავს ხო გიეკიდეო. არა, არა. ძალიან მაგრამ. ეს არის რუსხა. სადაც მოძიებია. არა, მაინც ნიშნავს რომ გამოიყენებს უნდა დააყენო. არა, გამოგვიდია და ხოლმე რუსხა შემოყანია, კი ზამოურია, მე ინფრასტრუქტურა სამსახურის უბროში რო იყოს ახლა აქ ხო? გამოვა, მოდის, მოდა, მოვა. აუქონების კონების სამსახური. ეს არის ინფრასტრუქტურა. რა წამიდა რუსი? გიას აქვს გამო გიასის არის ხო? მაგრამ მე უბრალოდ ინფრასტრუქტურის სამსახურის უბროში რო იყოს საუბარი. ერთ-ერთი ჩემი მოსახლე იყო განცხადებით შემოსული საჭირო და უხლოხა ესე იგი ტრაქტორი. და როდესაც ხარდიდობა მოხდა ხომ ისე ესე იგი მიმდებარე ეს უდაი საერთო წარმო საჭირო და ეს ტრაქტორი რომ რამენერად აღედგინა იქ. დავიარეთ თენი ქალაქი ბელარუსი ვერუშოვე დამგებელი საქმისმოში არის, რაშა საქმისმოში არის. წელიწადია იყოს ეს ადამიანი ამ ვერუშოვე. ის უხლოხა ტრაქტორი როგორიც იყო გამართული ხო იმას საქმე გაუკეთებოდა იქ. ემა ზაურო არ შეიძლება ესე სოფლიდან ქონების გაყიდვა. თუკი რა მეკეთება ჩვენ საშუალება ხო ეს აღვადგინოთ და იყოს იმას ხარ. და რა შეიძლება ახლა დახმის პროცესს და იმას ხო? იქ რელიეფი არის რთული ვაჭოში. არ არის სწორი რელიეფი სადაც მუშაობენ ეს ბელარუსები და ის. იქ აუცილებელი არის ის მუხურხა ტრაქტორი. რომელიც დახნავს იქ რელიეფსა და ჯერ კიდევ შემორჩენილია სადღაც მოსახლეობა არ არის დასული იქ და დასაჭირებო ნაბულად იმას მომდოდა. ამიტომ ამოვიღოთ ეს მუსიდან. თუ მართლა ჯარტია და შემდეგ ჩამოსაწერია ხო? დაიდოს დასკვნა და მე ჩავდოდი მუსხაში რა. რამე ამეთ ჩავდება. ახლა მოძრაობს ტრაქტორი? ამ წუთსაც არა, არ მოძრაობს. როდი დახნაბო? როდესაც გათოვლასთან იყო საუბარი ხო? შაშა მუშაობდა. ფუთხარი. ხო და მე თვითონ აღვადგენ თუ არჩეს მეტი არაფერი. და მანქანაც ამუშავა. ხო, არასაკმაოდ. ბავშვის ბავშვი მოვიდეს გი არ მუშაობა. არა, არა, მე მე დაიდა აგნიშ უყელა. და მუშაობა რაღობია საზამთროები და ეკო ჯარტია სულ ყველა მაგარი მე რაც მანახეს ხელის მასებრა ჯარტია არა უბრალოდ დაარდეს და სამ არა განსაკუთრებით ხო გავხსნათ და სამ გენერიკება ხალხი დასაკუთრებით დასაკუთრებით დასკვნა არის დასკვნა ხო ჩემი არა და მოყვება ჩემს აუდიტორს ესე იგი რომ შევას სიაში მე და განედი იმათ რომ კონდა ისე რა ვიცი რასაც უნდა სიაში უნდა იყოს შეტანები და აუდიტორი შესამოწმებლად დადო გამარტებითი ბარათი არის უბრალოდ დასკვნა
Убралот адмесис да არის საკამათოა. Არცერადო არის საკამათოა. Თუ არის გავდი. გავარმიოთ რა არის. არა ბასული გავჭერდა. არა უსვი. ორი კვირა გადავდოდა რიგარეში. ის ნახო რო ყოფილიყო ხო რა დღეში ჩავარდებოდა ეგ ადამიანი ხო. აი დევძიმე ხალი ხო შულოს მიცავ გამოყვანილი ტრაქტორი. Amis gândit-o cum ar trebui să iei zăbăt. Teritoriului administrațiului șenobrepșii are spartebii, rămăsați să avem tipogațiuri. Igiareta, șenobrep șefseba, am igiareta, rachis amogeba. Asele mindeți, arunghi din otești Moscova, conebrebita în garmul din are, s-a ales mandeți, administrațiului șenobrepșii are spartebii, roa quadratei, rachis administrațiului șenobrepșii are oda putinteli, sami quadratei, sami metri quadratei, Hațechis administrațiul șenobrepșii are 93 quadratei, Nigozetis administrațiul șenobrepșii are 83 metri quadratei, Sopel Peda Beretisis, Piliclubi șenobrepșii, Tormenitele 1 metri quadratei, administrațiul șenobrepșii Tvishi, Atintele 1 metri quadratei, Zodis administrațiul șenobrepșii, Ciudentele 1 metri quadratei, Hrăiți administrații ușenubași, o să te fenitori 1000 de quadrati, elevi administrații ușenubași, 2000 de quadrati, elevi si ambulatorii ușenubași, atintegri 1000 de quadrati, centralul municipalității, cietul scambiu ușenubași, sanitari 1000 de quadrati, e sare și mi s-a spus și ase cu patara, cuvântul absolut, cuvântul. Putintele 7 metri de quadrati s-au denubit, 7 metri de quadrati s-au denubit, SNR, în care se vede, și nu te spune să atunci. Asebe, numele tetmeti, nu știu discuția numele tetmeci, o să urmă pe cuvintele, 6 metri de partii, S partii are privat să afuze, s-ar da fie, are partii privat, s-ar da fie programului, și nu bani, omeliți. S-ar da fie, o să Să
სამეობით რაც ეს არის 97000 92000 102000 და 90000 ეჭი მიწაცო ეჯარი ეს მიწა დაბრუნებული მიწა არის და სახელმწიფო შეუძლია გაწესოს იგი სახელმწიფო თუ სპადეთ ვისაბუთება ჩვენი სამწუხაროა და არის უმიგის პარტიზე ნუ სხვა არსებობს იმის არა გაიცეს და ამ მიჯარიდან შემოსავალი გიუზე ეს პირობებია პირობებში ჩვენ შეგვიძლია აქტიურად ჩავართოთ ეს არის უბრალოდ ნუსხას პირობებში შემოშეგვიძლია ჩვენ შეგვიძლია და ეს ნუსხა დავამტკიცოთ ვარდ ვარაზ განათფარმასთან დაკავშირებით ღირებულებაც ვერ პირობებია ჯერ ახლა დაგენილი საჭიროა საიჯარო კი რატო და მოსხას თუ ეთანხმებით პოლიტიკალურ კეთილ კომისია დაეთანხმებოდა შედი ხომ გვაქვს კიდე რამე ყვა დავამატე კონსასოდა თუ ხარ ანა ხარ მოსხას ეგრე ხელისაბედი დავადასტურ ჩვენი თანხმობა წინააღმდეგ ხომ არ არის ნაკი მადლობთ ყველა დაუბრუნდით მაშინებს საკეთს. დაუბრუნდით ესე იგი. პატრონი ლაქეთ მომძავი თანხმებში. ესე იგი. ჩვენ გავიარეთ საკეთში. აჭიკე, ახლა ის მოძრაობასთან დაკავშირებით, მოძრაობასთან დაკავშირებით. ესე იგი, პეტროპრატორები წარმოიშვა ახალგაზრდა სკოლა და ჩვენ მოცემული მოსულ განკარგულებებს შეარის ხოლმე განკარგულებებს და ჩვენ ვაინტერესებს მოუს მინო ძალიან თქო ვაინტერესებს ესე იგი ამ ტრაქტორების და ტრაქტორების არის რატო მოხდეს სიაში ვაჭე ვაჭე ვაჭეში მოხდა ორი ტრაქტორი არის დეტე და ერთი 1979 და მეორე არის 753 ერთი არის მუშამდგომარეობაში და ეს რომელიც შეტანილია პრივატიზებაში ეს 979 99-წლიანი არ არის მუშამდგომარეობაში. რაჭის სტეფანო. არ მუშაობს. რაჭის. ახლა მე არ მომამაწოდეს ეს ინფორმაცია სამეურნეო აკ სამსახურმა, რომელიც არ არის მუშამდგომარეობაში და ერთი ნორმალურია. რამე შეიძლება თუ არა იმაზე ელაპარაკ, შეიძლება გარემოთი და რაფასად შეიძლება გარემოთი, აბა ეგრე დაინტერესებს საბრალოდ. შეიძლება რეველია გადმოგვიდეს. ხო, არ არის ესე იგი. ხარჯები გითხარით. შენ რომ გორდია საუბარი აქვს. შენ მითხოვნა ეს იყოს ამოღებული ამ ეტაპზე, სანამ არ შეისწავლება ტრაქტორის მდგომარეობა. იქნებ პატარა რაღაცა ჭირდება და რატო უნდა გავყიდოთ მე იმას ამბობ. თან ის თუ ვაჭები მაგალთიანი და როგორი ეს რელიეფია ეგო? იქნებ მიყვანა და ყიდვა და მიყვანა ჭირს ხო გაკეთდეს ამ არა თუ კი მუშამდგომარეობაშია ტრაქტორი მაღაზია იქნებ არ ვიცი თუ იქნებ რემენია და მითხრეს იქნებ პარანჯი მითხრეს რომ აღარ შეიძლება მისი რემონტი და დემონტია ხარჯების გაწევა სამსახურმა სპეციალურად წმუნებულმა ერთი რომელიც ნორმალურია დავდოვოთო თქვა და დანარჩენი დემონტა დაწერე ხარჯი და ამათ პრივატიზებს შემდეგ ჯობია რომ იყიდო ნორმალური რომელიც გამოადგება სოფელს ვინ იყიდეს ახლა ტრაქტორს და ვინ მიიღოს ვაჭებში? ტრაქტორს და შეიძლება ვერ იყიდო, მაგრამ ტრაქტორი იმისა საბურეებია ტრაქტორი იყიდო და გამოიყენო. მე რამა ხამას ბედნიერია ამოიღე და ნუ გაყიდა იყოს. მე იმას გაყიდი, იმას გაყიდი. მე ვამბობ იმას რომ შევისწავლოთ იმ ტრაქტორის მდგომარეობა. აჭირს ის რომ იქნებ რაღაცა ჭირს ისეთი რომ კეთდება და გამოადგება სოფელს. მე ვამბობ რაც მითხრეს და აღარ შეიძლება მისი დარემონტება და ზერმედია ხარჯები და ბატონო მითხრეს, მაგრამ მე ვამბობ რომ შევისწავლოთ და ჩვენ გამოვიგოთ და ერთოში ჩავსვათ. არ აგერია. არ დაგერია. არ დაგერია. ამოვიღოთ მე. არა, ხარ შევიღოთ და უბრალოდ ხო. კი ბატონო. კი ბატონო. განსადებია, მე პასუხი ჩვენ რაც დაისვა, ვერ მივიღეთ იმაზე პასუხი. ანუ კომისია შეესწავლილი არა სპეციალისტ მარნახა. ქირურგის ანახი ხვარი გამოდგება იმაზე ტრაქტორ მუშაობს და ნახე სპეციალისტებიდან აი ნახე. რა თქმა უნდა. სასწავლო მატერიალურ პასუხს. აუ, რა ხარ დოკუმენტი მაგ დავადასტურებელი? აი დაუძახოთ. დაუძახოთ კი ბატონო, ნახოთ ბაღლავობს. ეს არის. რა შეიძლება სამომდე გადავიდეთ და შეიძლება სამომდე. კი ბატონო, კი ბატონო, გასწავლე. აა, ფუნეული არ არის სპეციალისტი, ფასა ტრაქტორი არ არის. მე მოს რაღაც დაბარაკობ რა. ორიერთი წამ, ესე გორი საკითხია. ასე სწორებს. ფაქტორების გარდა
Tractorul. Tractorul vizgare și mai tu ha. E baton. Sulie ti zame, sulie ti zame, badole roba. Armile, tractorul vizgare, da, e baton. E baton. Cine unde ghivinare? Ara, dar era și eu ca el. Hai să vedem. E baton. Dizi mazu, badole, dar hai să facem asta. E baton. Nu pot să fac asta, tot ce am spus asta dacă am și rebit, să fac asta, sulie vi se tare. Sulie eu când am și rebit, gândește că ăsta care se usmagă. Ce să vă spun, nu știu, dar bine, dar am avut un grei. Conde voi să dați un ceva, te voi să vizi municipalitatea, e nevoie de să fie nicio venire, dar să fie municipalitatea. Transportul este cam o venire, va șezi de psi servise ce e cu transii, dar motivul e ambiție pe visul, va munce. Au, să dar e nevoie de a fi utile, pentru că nu va să probleme via ce nu da, poate am atavis tipitani, se tirani, fără voluntari, am conibat de mai mi s-a fi zis că de vaga nu e cea municipalități. E să ai zori la autobusi, bogdani și tipis, mati titeul despre regulă va avut deci unul de aici ascultați, ce am și ieșit atent, s-a unul la fucmă de aici ascultați. S-a unul la fucmă de aici ascultați, a secuat, și în țin deva, și atât a zis, capitalele a secuat. S-a testat cu capitalele. Ce kit cu aglo grave? Ma tu tu hartar ar fi să stăm capitalul și nu văd cod. Mândrut. Ce am de gis? Patru mai cu scurt aici. Are. Rogos pentru snobilia, omul de mișcare de dar bun ile bit, se ati e la mine, dar nu stai o colegă de la Țimba, asta se cum nu la niște, asta se cuia, dar s-a gândit cu situații, s-a gândit, s-a gândit. Cum e că e ceva, și dacă s-a gândit, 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 s-a ori eu să cât cine e, să mă știu să uite de ceva, am văzut un drum sunt dar și de tot. Mi zis n-a fost și el din să ori eu să vă spun că n-a fost metos. Pare la tot metos, o metos de valoare, ce-a ceva discuția, numărul ăsta roașii. Vizitez copilii țelebăs teritoria, acolo la ce e ceva inventat, inventarea e și plechisat este. Da, mai este. Nu știu. Bătut mă valit, da? E na, miștii mamu să-i ia. Uveți că-ți am zanier, da? Da, da, ne-a gătit. Tu rame detaluri informații gărto, zemiți detaluri alțenii sufraierii spăștia. Fără eu zic, ea nu zare cal. Im gzit, amici gătă ce pas, jubia, gava că tot asporti zemiți raionii spăștia. Arda și de vei, picne mai aerul potor, să dați picne mă zemiți alțenii, să dați spaltia, să dați gorghia, să dați raionii dar amere la la dar nici unul nevoie, dar visem să apurăm. Ertia ni pasporti lui Gaget, oficialul, dau că tot firma, romelii ți-am zis, Gaget, imi smihe, agar ți-i mai zemită, romelii s-o plic de ramne, s-o plic să apurăm. Da, o să pui, scade i chile barare, s-a câte mă zic, da, imi smihe, ce le vă scoate, nu vreau, s-a câte bă. Puli. Puli. Gaget, dau că tot.
Rodjamu, randomi dajdeb. Savarauto grafik. Masnasot kva sadra sadra gorizda aris ha specialisti adgizes nakho speci mar mara tenderis pirobeshi gorchadze deputat shen gitsa sadi dav sadi dav netitsa nakho is maga semoba da 2000-dan tsu shemulebs arari 200 deputeshi mosobeli metira ეს უნდა იყოს ვიდეო მასალით აღჭურვილი, შემდგომში ალბათ მაინც ახლა ფლიანობაში ამ კარტოტექის გადაკეთების გაკეთებაზე არა რადგან ეს მონაცემები არსებობს საგზაო დეპარტამენტში. მისი ხარისხობრივად, ესე იგი, როგორც ახარს აღვეწყო კუთხი, ასე ვთქვათ, შემოწმება და თვალიერება და აღწერა, ეს შესაძლებელი არის ჩვენ კომისიასა და გამგეობის შესაბამის სამსახურებთან ერთად. უბრალოდ საჭირო, კიდევ ერთხელ ვამბობ, საჭირო ამასთან დაკავშირებით, მიტომ მოხდა რომ აი თქვა იგივე პრობლემების განხილვის დროს, როცა იყო ეს 15-17-ში, ჩვენ მხარი დაუჭირეთ პროგრამების გამგონაცემზე, რაღაც არა და თქვით ისიც, რომ ყველა მაჟორიტარმა თქვა არ მოგვიგინოს ეს პრობლემებთან დაკავშირებით ყველა საკითხებიდან. ჩემის აზრით, დააბოში მარტის თვეში შესაძლებელია ამ საკითხებზე უშა ჯგუფის შექმნა და ახლობით 215 კილომეტრის მოვლა და ესე დეტალურად ექსპერტიზის შესწავლა, ეს არის ახლობით ორი კვირის ინტენსივობა, ხოლო მისი გადაღება, თოქო გადაღება თუ გინდა ჩვენ, ეს უკვე რა თქმა უნდა სერიოზულად გააფუძნებს პროექტირებას, იმიტომ რომ 215 კილომეტრის გავლას თეოდოლიტით და შესაბამისი ინსტრუმენტებით, ამასაც ისე დაახლოებით 3-4 თვე მაინც. აღწერას არაფერი არ უშლის წინ. თან კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ გადავიღოთ ეს ვიდეო, ვიდეო მასალა გქონდეს ჩვენ ჩახერთული ყველა ის მიმართულება და უფრო ესეც იქნებოდა რა. იმაში გეთახვევი ხაზზე. საგზაო დეპარტამენტში თვითონ ეს მონაცემები გამოვიყენოთ, ეს ძალიან გააიოლებს საქმეს და იქნება მერე მიბმა იქნება მარტო საჭირო საუბრო გზების და ასეთი რაღაცა. საგზაო დეპარტამენტში მარტო იქნება ეს გზები, რომელიც არის სოფლიდან სოფელში დამაკავშირებელი და ქალაქიდან ცენტრებამდე. ხო, არა, ეს არც უნდა მას საგზაო დეპარტამენტი შეწუხება. ეს ყველგან შეიძლება ინახოს და ჩვენთანაც. ჩვენი ემოცია იქნება ამის მერე, რასაც მომხაზია მოხდა. ვიდეო სიუჟეტი მოყვება ამას, თუ ისე იქნება. აი, დავამთავრებ, ჩვენ ყველა სოფელში ცენტრამდე მისაყვანი გზა. გავაკეთეთ ყველა, ხო? გადავდივართ მერე მეორე კატეგორიის გზებზე. რომელი უბანიჯობია? რომელი უფრო მთავარი გზა არის სოფელში? ამ უბნის გზა თუ იმ გზა? უნდა გავაკეთოთ ეს. მეკნება ჩამონათვალი. ამ სოფელში არის უბნის გზა, პირველ ხარისხოვანი, მე მეორე ხარისხოვანი, სხვა უბანი, მე მესამე ხარისხოვანი. ასე იქნება რაიონის მასშტაბით გაკეთებული და მეკნება წინ წაგდებული საქმე. ჩვენთვის და ყველა ექნება ეს. ყველა ფრაქციას ექნება. ყველა პროგრამისთვის ივარგებს. კათოლიკის პროგრამა ძალკე, აკეთების პროგრამა ძალკე, დაგრევის სისტემალიზებული და მარცი. კათო დავერგა, შოუ გუბი შექმნაზე მარცი კათო დავერგა, გუბი მარამდე შექმნა და მოდი მარცი მოდა და გუშავა და აი. ერთად ერთი, აი, კიდე ერთი გეორგიმის იქნება საჭირო რა. მუშა ჯგუფი შეიქმნება, იქნება ტრანსპორტის საჭირო, საწვავის საჭირო და ის ორი ტექნიკა, რაც აი საკრებულო ჯგუფში არის, აბლეტი თქვენ ორბალი
შეიძლება ვწდები არის უბრალოდ ფინანსური და ჩვენ მე მახსოვს რომ გამოყავით თანხა ნაგვის კუთხეში და დაკავშირებით გამოშევიდეთ იგი დრო გავიდა მის მერე და ქალაქში რო გავხდეთ ქუჩაში ისევე არის ძველი ნაგვის კუთხეები ქაღალდი ჩაგდება როგორც უბრალოდ გაყვე ნინოშვილის ქუჩაზე და არ არის ეს უკვე გაფუჭები და დაგროვლები თუ ვიყიდეთ ჩვენ რატო გოგვიანდება მის გაკეთება შეკითხვა მაგასა. გვარ მიგიდია, როდის არის და რა ფერაზე სასამართლოს. და ამაკეთს დაუბრუნდები, მოსაგებია, ეს შეიძლება თარიღობრივი ჩვენი თქვია, მაგრამ არ იყო ვადები კონკრეტული დათმული და ეს საკითხები გორავს, მოგეარანი სიტუაციაში დავთოთ და კი ბატონო და მე ვიღაცას აღვაშენდება. კი, კი. და ყოველ ჩვენ მიღებულ დანაშაულებებზე ვადა განსაკუთრებით კონტროლის მექანიზმი. ვაგეს ყველა დეპუტატს დათხოვ ახლა, ვინმე ზამიდან პირველად დაურა. ყველა დეპუტატმა გამისცა. რომელი საკითხი დავაყენე ჩვენ სხვადასხვა საკითხებში. რომელი საკითხი მოიწონა საგრევლო და ჩავწერეთ ოფში რომ ეს იყო გასაკეთებელი და გავაკეთოთ რევიზია. გვაქვს ის გაკეთებული, თუ არ გაკეთებული. ან თუ რატო დაგვაკეთეთ? გასაკეთებელი. და ამოვწიოთ ეს თემა, რომ ისევე რაიონს ეხება და კალაქს ეხება, რა. ფათელოზე ჩვენ აგვილაპარაკდია. ეს მეტყונה მეკდება ყველა დეპუტატების გარაგირებია, მე რა მიწვია, ნახო დოკუმენტში და იმის მიხედვით წარმოვიდეთ თემები კიდე თუ არ არის გაკეთებული და პატრონობა. გიას და დაზუსტებული. ზარებად რა შეეხება ურნებს, რომელიც შემოძიდული იქნა და შემდეგ გამოცხადებული იყო ტენდერი. მიმდინარე სასამართლოს, მიმდინარე მომხდეს ვადაში, იქნება შემოძიდული, მაგრამ თქვენ რა თქვით? ახლა ვაღ ჯელობა ზუსტად მაგაზე გადიოდი თავის ყვანი ნაშთან დაკავშირებით თუ სამუნა გაიხარჯოს აი ქალაქში უკვე აი დასა რომელიც ჩაბეტონებული იყო პატარა ურნე მართლა მიდიხარ და იყო ადრე დაგმული და ზოგი დაიმკრა ზოგი რაღაც მიზეზების გამო და მაგაზე ჯელობით რომ დაითვლება რა რაოდენობის ჭირდება სამუნა დაიწყოს და თახის გამოყოფაზე მიდის მაგაზე საუბარი და უკვე რამოდენი კი კი მაგაზე ახლა ხონდა ჯელობა იმიტომ რომ იმის შეგეთხება ქუჩაში მე გავეთ მეტყვი რა იქნება მაგრამ ჩვენ ვამბობთ ხოი ხო გასაგები პატარა ურნე რო ვამბობთ დიდი აი ხო ფრიმალე ხომის რაღაცა და ფულო ბარე რაღაცა ისევე დარჩება მე და შემდეგ რიგიცე ძალიან ხოდო წარმოვაგინოთ მაგ კომისიის შემადგენლობა ჩვენი და ხო თავდაპირველად და ესაა რიგიცე ჩვენი სპეციალისტები ახაზი წარმოვაგინოს კომისიის შემადგენლობას გუგი ძლიერია ჩვენი სამაყო თეგულია კონდეს ფიქრობ საკუთარ ცელიურს დავაკეთოთ სხდომის დასრულების შემდეგ დეპუტატებმა 2015 წლის პირველი სხდომა შეაფასეს და 15 იანვარს საჩხერის რაიონულ სასამართლოში ჩანიშნულ პროცესს გამოეხმაურნენ, რომელზეც მანგანუმის მადნის გადამზიდავი შუამავალი ფირმის სარჩელი განიხილება. შუამავალი ფირმა საკრებულოს გადაწყვეტილების იმ ნაწილის გაუქმებას ითხოვს, რომელიც ქალაქის ცენტრალურ ნაწილში მანგანუმის ნედლი მადნის მძიმეწონიანი ავტომანქანებით გადაზიდვას კრძალავს. დღეს ვერ ვიტყვი რომ ძალიან მნიშვნელოვანი თქვათ თემები იყო. იყო ჩოულებრივი რიგითი სხდომა, იყო განხილული საკითხები შესაძლებლობებთან დაკავშირებით და პრივატიზაციის საკითხებთან დაკავშირებით. და რაც მივიღეთ გადაწყვეტილება რამოდენიმე ობიექტების გასხვისებისა თქვათ და იჯარით გაცემისა, ამას ვეთანხმები და მესალმები. მე არ ვიცი საჩელს რატო რა არის შეტანილი და ვის მიერ არის შეტანილი საგრებულოს გადაწყვეტილების წინააღმდეგ ვის შეიტანა საჩელი არ ვიცი მაგრამ ერთი რამ ვიცი რომ ბოლო წლებში განსაკუთრებით ბოლო ორ წელში ძალიან მომრავლ და კოოპერატივები ძალიან გავშირდა და ახლობით რამდენადაც მე ვიცი 60-მდე საკარიერო პროექტი მეტი თუ არა მინიმუმ მეტი თუ არა გაკეთებულია თქვენ წარმოიდგინეთ რომ მეტბაშად ამის დამუშავება რო დაიწყება ძალიან ძიმე ფონი შეიქმნება ქალაქში რაც იყო იმასთან შედარებით ერთი ხრივ ეს ძალიან ცუდი მდგომარეობა მეორე ხრივ ეს ქალაქსა ჭირდება ეკონომიკური თვალსაზრისით და ხალხთა საქმეული ამის საწინააღმდეგოსაც თქვათ ვერ თქვათ ვერ გაჩერდება და ვერ მივიღებთ იმ გადაწყვეტილებას რომ აიგზალოს
magram unda moxtes dabalaseba da moizebnosis okroshvaledi romel ts ar daazarilebs arts tvkat biznesmenebs da ar daazarilebs mosakhleobas gansakutrebit mosakhleobas iqo shemotavazebuli chvens mia da pirada chemda arteaturi gzebi ჩვენი დავაყენეთ საკითხი რომ შეიქმნა სპეციალური კომისია რომ ეთხელა სამუდამოდ შევისწავლოთ ამ კომისიით შეიძლება დავინახოთ სურათი ჯერ რა გვაქვს მთლიანობაში რა არის სად არის ეს მარგანეცის სარეცხი ქარხნები დავალაგოთ სად არის საიდან მოიპოვება ეს მარგანეცი სად არის კარიერები რა მანძილზე ხდება ამის გადატანა რატო ხდება რა ფორმით ხდება და გავაკეთოთ შევამსუბუქოთ ეს მდგომარეობა რომ ეკოლოგიურად არ დავაბინძუროთ ჩვენი ქალაქი და არ დავაზარალოთ ჩვენი მოსახლეობა ჯანმრთელობის მხრივ. მე დარწმუნებული ვარ თუ კომისია შეიქმნება ჯერჯერობით არ შექმნილა დაჯდება ამ თემაზე ილაპარაკებენ. მე ვერ ვიტყვი იმას რომ მთლიანად 100% მოგვარდება ეს საკითხები, მაგრამ დარწმუნებული ვარ იმაში რომ 40-30% და მეტითაც შეიძლება შემცირდეს ის მდგომარეობა რაც არის ქალაქში. ამას ჭირდება კარგი კომპეტენტური კომისიის შექმნა და კარგი მუშაობა და კარგი დაგეგმა ამ ყველაფრისა. მეწინააღმდეგე ინფორმით რა ფორმითაც არის დღეს რა თქმა უნდა. ქალაქს რომელსაც ელემენტარული საავადმყოფო არ აქვს, ქალაქი რომელიც ასუფთავდება ეს ასე მძიმე ეკოლოგიურ პირობებში, შეიძლება და უფრო მეტი გამოჩენილი იყო ინიციატივა ამ მხრივ და არ ყოფილიყო თუნდაც ადმინისტრაციული ხარჯები 25% რომელიც სტადებულია 2015 წლის ბიუჯეტში. სოციალური პროექტები, რომელიც საპირდა მოსახლეობას, წინას არჩევნებს ოცნებამ, ქართულ ოცნებამ, როგორც თვითმართველობის არჩევნების წინ, ასევე საპარლამენტო არჩევნების წინ, ყველაფერი ეს არ არის გათვალისწინებული და ეს დანაპირებები არ სრულდება. ეს წინამდეგიც მე ვიყავი და დავაფიქსირე ჩემი პოზიცია და არ დაუჭირე ხარი იმ ბიუჯეტს, რომელიც მიიღო უმრავლესობა. რაც ხება მეორე საკითხს, მძიმეწონიან მანქანებთან დაკავშირებით, ქალაქის ტერიტორიაზე გადაადგილებასთან დაკავშირებით, ჩვენ გამოვიჩინეთ ამ მხრივ ერთსურვილება და იმ ეკოლოგიურ პირობებში, რომელთაც ცხოვრობს მოსახლეობა, მიზანშეწონილად ჩავთვალეთ, რომ არ ემოძრავა მანქანებს, ჩვენ დაუჭირეთ ხარი მის შეჩერებას. აი, როგორც ვიცი, სასამართლოში შეტანილი სარჩელი მიმდინარეობს პროცესს და არ ვიცი დეტალურად რა ხდება. შემიძლია კომენტარი გავაკეთოების შემდეგ თუ რა გადაწყვეტილებას მიიღებს სასამართლო. ვარ წინააღმდეგ იმისა, რომ ეკოლოგიური ისედაც დაბინძურებული ქალაქი კიდევ უფრო მეტად ამძიმებს ამას ეს მდგომარეობა, რასაც ძიმეწონიერ მანქანებს გადაადგილება შექმნის და ამიტომ მე ჩემი პირადი მოსაზრება იყო, რომ ყოფილიყავი წინააღმდეგ. თქვენ მომგონებს ამდებოდით წინა საკრებულოს თუნდა ჩვენ იქ საკრებულო მიიღო დადგენილება. ფაქტიურად გამგებელს პოზიცია როცა შეელო ერთპიროვნულად განკარგულება გაეცა მანქანების გატარება არ გატარებაზე საკრებულომ გაინაწილა ეს პასუხისმგებლობა და უკვე გამგებელი და დანარჩენი საკრებულო ერთად განიხილეს მაგ თემას. ეს ქნება ჯგუფური პასუხისმგებლობა და ასე მარტივად ეს საკითხი აღარ გადაწყდება. მეორეც არის როგორ დამთავრდება სასამართლო ჩემი აზრით ესეთი პირობებით ენ წესის და რიგის მიხედვით მაგდენ დატვირთული მანქანების სიარული არასწორია ქალაქის ტერიტორიაზე. ეს არის ჩემი პირადი აზრია, მე ამას დავასაბუთებ კიდეც, თუ ესე უნდა იაროს მანქანა, აი მოუწესრიგებლად, ავორი ცხავებან ლაპარაკი, თუ არ იქნა პირდო საფარი, ქუჩას არ მიეხედა და ანუ რაღაცის ხარჯი ჩვენ ახ მადანი. გადავადგილეთ, ფიქრობ ეს არის იმას ორი მიდგომა. სულ მარტივი მაგალითი, აი ნინოშვილის ქუჩაზე ტრანსპორტი არ მოძრაობს, მაგრამ ნახავთ ახლა გავივლით და საკმაოდ სქელი ფენაა მარგანეცის მანქანა დამეთანხმებით მაგრამ. აი უშუალო ჩვენი შენობის წინაც კი. ველოდები ჩვენ, მე მგონია რომ ალბათ დარჩება ესე როგორც იყო. აი მე რაც როგორც ვერკვევი იურის პოტენციაში და რაც კონსულტაციები გავლილი მაქვს, ფიქრობ რომ დატოვებინ ის. არ დამარცხდება სასკოლებლოს გადაწყვეტილება არ გამოქვეყნდება. დიდი ალბათობით. ერთს დავამატებ კიდე თუ ესე გადაწყდება, მე არ ვიცი რა შეიძლება, ხარ ზანამდვილე პირდაპირ შემიძლია თქვა. თუ არ მოიძებნა ალტერნატიული გზა, ესე და იაროს ქალაქში მანქანება მაშინ ძალიან სერიოზული პრობლემების წინაშე დავდგებით. ეს არ არის მარტო ჯანმრთელობის პრობლემა. რომელიც ესე იოლად არც საავადდება ადამიანი და აღარც რჩება მერ. აი მარტო კიდე გავიმეორებ, აი შეხედეთ ქალაქს გამოიარეთ, ნებისმიერ ამით შეხედეთ და საკმაოდ ხარიფენა მარგანეცის. რაღაც უნდა მიხედოთ მაგას, ცოტა უფრო მეტი სერიოზულობის. მე არ ვიტყვი იმას, რომ ხელი შეუშალოთ ბიზნეს პირიქით. მაგრამ არა რამის ხარჯს, ეს არის პირიქით ჯანმრთელობა და ჩვენი დაგეგმარება. დღევანდელი სხდომა ეს იყო 2015 წლის პირველი სასესია სხდომა. დღევანდელი სესია არ იყო თემატურად ძალიან დიდად დატვირთული, მოგეხსენებათ იყო საახალწლო საშობაო განწყობა.
ამიტომ დღე ჩვენ ვფიქრობთ რომ წერვანდელი საკრებულოს 2015 წლის საკრებულოს მუშაობაც იქნება ესეთივე ნაყოფიერი როგორც დავიწყეთ ეს ახალი საკრებულოს შეკრებისთანავე კიდევ ერთხელ მინდა მიულოცო ჩვენს ჭიათურლებს და ყველა ქართველს და მთელ ერს შობა ახალი წელი მიულოცო დამდეგი 2015 წელი და უსულო სიმშვიდე სიხარული და ბედნიერება ყველა ოჯახს რაც შეეხება ამ საკრებულოს 2013 წლის 2 აგვისტოს მიღებულ დადგენილებას, რომელიც კრძალავს ქალაქის ტერიტორიაზე ნედლი მადნით გადაადგილებული მძიმეწონიანი მანქანების მოძრაობას. აქვე მინდა დაზუსტებისთვის აღვნიშნო, რომ ეს აკრძალვა მოქმედებდა მანამდეც. ეს იყო 2005 წლის ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგებლის ბრძანება. Ანუ ეს აკრძალვა მაშინაც მოქმედებდა. Უბრალოდ 2013 წლის 2 აგვისტოს საკრებულომ დააზუსტა ის მოთხოვნები, რაც უნდა დააკმაყოფილოს ძიმეწონიანმა მანქანამ ქალაქში მოძრაობისა. Გარდა იმ აკრძალვისა, რაც აქამდე არსებობდა ნედლიმადნით დატვირთული მანქანების გადაადგილების აკრძალვისა, 2013 წლის 2 აგვისტოს საკრებულომ დაადგინა, რომ მანქანები უნდა იყვნენ ჭირდოდ შეფუთული, უნდა ქონდეთ გარეცხილის საბურავები და ასევე დადგინდა ის საათობრივი შეზღუდვა დღის განმავლობაში, რომლის განმავლობაში უნდა იმოძრაოს მანქანებმა. Manganumis გადამზიდავმა კერძო ფირმებმა გაასაჩივრეს ეს გადაწყვეტილება, საკრებულოს ეს გადაწყვეტილება და მათ შეიტანეს სარჩელის სასამართლოში. სარჩელის განხილვა დაგეგმილი არის 15 იანვარს საჩხერის რაიონულ სასამართლოში 12 საათზე. მინდა მიმართო ყველა დაინტერესებულ ადამიანს, რომ მობრძანდეს სასამართლოში და დავიწყოთ ჩვენი კანონიერი ინტერესები. Საკრებულომ 2013 წლის 2 აგვისტოს დადგენილების გამოტარებისას ხელმძღვანელობდა უმთავრესი პრინციპით, რომ ადამიანების ჯანმრთელობა უნდა იყოს დაცული. ეს არის კონსტიტუციის 37 მუხლი, რაც პირდაპირ ავალდებულებს მთავრობას, ხელისუფლებას და პირველში დაიცვას ადამიანის ჯანმრთელობა. მანგანუმის ტვერი და მისგან გამომდინარე დაავადებები სასიცოცხლოდ ყველა ადამიანის და მათ შორის ნებისმიერ ჭიათურელის სიცოცხლეს და ჯანმრთელობას უქმნის საფრთხეს. ამიტომ ჩვენ დავიწყოთ ჩვენს კანონიერ ინტერესებს. ეს სხვადასხვა მინდა აღნიშნო, რომ ამ სარჩელის განხილვაში ჩართვა აქტიურად ჩართულია ასოციაცია ჭიათურელთა კავშირი, რომელიც სარგებლოს საიას ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის სამართლებრივი დახმარებით ისინიც არიან ჩართული მხარე ამ სასამართლო პროცესებში. ამიტომ ჩვენ ყველანი ვეცდებით, რომ დავიწყოთ ჩვენს მიერ მიღებული დადგენილება და ყველა ჭიათურის კანონიერი ინტერესი